დაახლოებით 10 წლის წინ დავიწყეთ პირველი ნაბიჯების გადადგმა, იმისთვის რომ აქამდე მოსულიყავით. ანუ ძალიან წლების განმავლობაში ძალიან დიდი შრომის შედეგია ის, რასაც დღეს აქ ხედავთ. ყოველწლიურად იხვეწება შეჯიბრის ორგანიზების დონე, ვიზდებით ყველანი ერთად მთელი გუნდი და ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციამ უკვე ფაქტიურად სრულყოფილ გუნდის წევრებად მიგვიღო, გვენდობიან თავიდან ბოლომდე, გვენდობიან ჩვენ სიტყვას, გვაძლევენ საშუალებას დამოუკიდებლად მოქმედების და წელს შეიძლება ითქვას უკვე, რომ პირველი წელიწადია, როდესაც სრულად აკმაყოფილებდა კი არა, ალბათ უფრო მაღალი სტანდარტი დავდეთ, ვიდრე ბევრ ქვეყანაში ტარდება მსოფლიო თასები. I was the first one who started the project 2018 here in Bakuriane. It's amazing when you see the development which is the last 6 years. So that's important for us, for FOS, to have the legacy. And we see here it's a perfect example how we can use all these venues again and again. And the whole FIS family is really happy to come back to Georgia, Gudauri, Bakuriane every year. საქართველოს ყავს მაღალი ხარისხის გუნდი, რომელსაც შეიძლება ნებისმიერ სახის ზამთრის სახეობის შეჯიბრი ჩაატაროს და არა მარტო. ეს ინფრასტრუქტურა, ეს საერთაშორისო ჩემპიონატები და მეორეხრივ აი ახალგაზრდობის გაზდა, აი მიმართულები და მათი განვითარება არის ზუსტად ის სურათი, რაც არის ჩვენი საქართველოს მომავალი. როდესაც შენ გუნდთან ერთად რაღაცა ტიპის სტანდარტიკა გაკეთებული, რითაც საერთაშორისო შეჯიბრები საქართველოში ტარდება, ამას მუდმივად ახალ-ახალი ადამიანები უერთდებიან და არანაკლები სიყვარულით, თავდადებით ამ საქმეში ერთვებიან და აკეთებენ. გვერდიდან ამის ყურება განსაკუთრებით სასიამოვნოა და მე მინდა წარმატება უსურვო ჩვენს ქვეყანას, ჩვენს თანამშრომლებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც პირველი დღიდან დაიჯერა საქართველოს აი ამ პოტენციალის და დღემდე მოყვანილი სოფლიო თასის ეტაპით. შუაში კი ჩვენ სოფლიო ჩემპიონატი ქონდა, რომელმაც ძალიან დიდხანს ალაპარაკა სათხილამურო სამყარო. დაუღალავი შრომა, 24 საათიანი მუშაობა არის სწორედ ის შედეგი, რამაც განაპირობა ესეთი ხარისხის ჩემპიონატის ჩატარება. ეს არის მუდმივი კალენდარი, რომელიც მუდმივად გაგრძელდება საქართველოში მსოფლიო თასების კუთხით და მე ამაყივარ აი ამ ყველაფრით, რაც ხდება ქვეყანაში. ვფიქრობ, რომ ეს გამოადგება ქვეყანას, თან თუ ესე დარჩა და ყოველ წელს მინიმუმ 3 შეჯიბრს ჩავატარებთ, მერე ნელდება დაინტერესება უფრო გაიზრდება და მე მგონი ეს ახალგაზრდა თაობას მოგვეშველება, რომ კაი გუნდები გავაკეთოთ მომავალში საქართველოს ნაკრებში.